რაღაცა იცვლება. რაღაც უნივერსალური გამოცდილებაა. სვიჩინგი ცოტა იძულებითი გამოდის, ხო რაღაც უგაგიგია ეგეთი ტერმინი. თითქოს ყველანაირ ადამიანს ერგება. შეიძლება სტრეიტი ადამიანიც იყოს. ამიტომ მაინც და მაინც პირველ დეიტზე ნუ ეტყვი. მაგალითად, მალავ რაღაც. ვინ ვართ, რა გვინდა? მოგესალმებით, მეგობრებო, კიდევ ერთხელ. დღეს მე და გიოს ვიდეო იქნება ცოტა შემეცნებითი და ვისაუბრებთ ტერმინებზე და ასევე გეტყვით, რომ ეს იქნება ჩვენი ბოლო თამაში. ნუ ცოტა ხანი ყოველ შემთხვევაში, ამიტომ ყურადღებით გვისმინეთ და დაიმახსოვრეთ, რასაც გეტყვით. ჰა, გიო. გიხარია ბოლო ვიდეო როა? არა, მაყურებელთან კონტაქტში ძალიან გავერთე და მინდა რომ აგრძელდეს კიდე. იმედია საინტერესო ფაქტებს და საინტერესო ტერმინებს დაგიტოვებთ და მოდი გიო დაიწყე, რომელია შენი პირველი ტერმინი. ანუ მე შევეცადე რომ ცოტა ნაკლებად ცნობილი ტერმინები მომეტანა, რასაც რაღაცა ღირებულება აქვს. პირველი არის და მაინტერესებს თუ იცი რა არის code switching-ი. ასე ზუსტად რო გითხრა არ ვიცი, მაგრამ switching-ი მაფიქრებინებს რაღაცა იცვლება, ხო? ანუ მოკლედ ეს არის ქცევა, რომელიც მე ვფიქრობ, რომ ყველა ადამიანს ახასიათებს, გინდა queer იყოს და გინდა straight-ი. უბრალოდ queer-ებს ამის საჭიროება აქვთ უსაფრთხოების მოპოვებისთვის. ეს არის code switching-ი, არის ქცევა, როცა იმის მიხედვით თუ სად ხარ და რა გარემოში ხარ, იცვლი შენს ქცევას, შენს რას ლაპარაკობ, რას აზიარებ, მაგალითად მალავ რაღაც შენს იდენტობის ნაწილს, იმისთვის რომ რეალიზდე, იმისთვის რომ ამ საზოგადოებაში რაღაც თავი უსაფრთხოდ იგრძნო და რაღაცა არ იყო ცუდად გამორჩეული. ხო და ანუ ჩვენს შემთხვევაში ვთქვათ, ანუ საქართველოს რო ავიღოთ, პირობითად ეს code switching-ი ცოტა იძულებითი გამოდის, ხო რაღაც კლიენტჩენი არჩევანი არ არის, გიწევს რაღაცებით შეცვალა. და წესით ხო, ეს straight ადამიანებისთვის გასაგები უნდა იყოს, იმიტომ რომ straight ადამიანებს სხვა რაღაც ნიშნებითაც უწევთ, რომ რაღაცნაირად მოერგონ რაღაც ბაბლებს და ხო. და ანუ რაღაც უნივერსალური გამოცდილება უბრალოდ queer-ების შემთხვევაში უფრო მძიმე და ყოველდღიური არის. მესმის კი. ძალიან საინტერესოა. მე მაქვს ესეთი ტერმინი, არ ვიცი ეს რამდენად უცნობი ტერმინია, მაგრამ ჩავთვალე საჭირო რომ შეიძლება საინტერესო ყოფილიყო. გრეი გენდერი, ან ნაცრისფერი გენდერი, თუ გაგიგია ეგეთი ტერმინი. არა, ასექსუალი არის? არა. გრეი გენდერი არის, როდესაც ადამიანს არ აქვს, ასე ვთქვათ, მკაცრი, ძლიერი მიკუთვნებულობა ქალთან ან კაცთან, ანუ ამ გენდერთან, თუმცა არ აქვს სრულად, ვთქვათ, არ არის სრულად მოწყვეტილი ამ ნიშნებს. ანუ მაგალითად non-binary თუ ამბობს, რომ მე არ მაქვს, არ ვაიდენტიფიცირებ თავს არც ქალად, არც კაცად, ანუ გრეი გენდერი ადამიანი ამბობს, რომ მას აქვს რომელიღაცა მათგანთან რაღაც კავშირი, მაგრამ ეს არის ძალიან სუსტი ან ბუნდოვანი. ამიტომ თუ თქვენთვის ქალი და კაცი არის ძალიან მკაცრი და ასე ვთქვათ გადამწყვეტი ტერმინები, შეიძლება თქვენ ასე ვთქვათ მოიაზრებოდეთ ამ ქოლგა ტერმინში და ამიტომ ხო, ძალიან საინტერესოა ჩემი აზრით აი ესეთი რაღაცა დაწვრილებითი ტერმინები რომ გვაქვს, იმიტომ რომ თითქოს ყველანაირ ადამიანს ერგება და ყველანაირ იდენტობას და მგონია რომ უნდა ვიცოდეთ მათ შესახებ. დაგვეხმარება უკეთ გავუგოთ ერთმანეთს. ნამდვილად. შემდეგი ტერმინი ჩემი საყვარელი სიტყვა არის, რაღაც ძალიან რომანტიკული არის. თუ გაგიგია და თუ იცი რას ნიშნავს დემისექსუალი? ინტელექტუალური რომანის რაღაც. არა უცილებლად ინტელექტუალურს, მაგრამ იდეაში დემისექსუალი შეიძლება straight ადამიანიც იყოს. ეს ნიშნავს იმას, რომ ადამიანის მიმართ სექსუალური ლტოლვა გიჩნდება მხოლოდ მას შემდეგ, რაც ამ ადამიანს გაიცნობ და მასთან რაღაც ემოციურ კავშირს დაამყარებ და შენთვის უფრო პრიორიტეტული არის ურთიერთობების ეს ემოციური ნაწილი. და მხოლოდ ამ ემოციური გაცნობის და გახსნილობის შემდგომ დგება ის ფაზა, როცა შეიძლება უკვე ფიზიკური კავშირიც დაამყარო. და ანუ მარტივად შეიძლება უთხრა ადამიანს, რომ დემისექსუალი ვარ და მიხვდება, რომ ანუ შენთვის ცხოვრებაში რა არის მაგალითად პრიორიტეტული და რისი გაკეთება რის შემდეგ შეიძლება. ხო, მე მგონია რომ მაინც არ არის ეგ ძალიან ცნობილი ტერმინი, ამიტომ მაინც და მაინც პირველ დეიტზე ნუ ეტყვით, რომ დემისექსუალი ხართ, არ ვიცი. რამე არასწორი ეს არ კომუნიკაცია არ შედგეს, ან აუხსენით რას ნიშნავს, იმიტომ რომ ხო, ძალიან საინტერესოა ეგეც კი. რაღაცა თითქოს კონკრეტულად ეუბნები, რომ მე ამის მოლოდინი მაქვს ამ ურთიერთობისგან.
ჩემი შემდეგი ტერმინი არის ასევე ჩემი საყვარელი ტერმინი questioning-ი, ანუ აი კითხვის ნიშნის ქვეშ ყოფნა, არ ვიცი, ქართულად ზოგადად გვიჭირს ხოლმე თარგმნა ამ ტერმინების. ეს არის მდგომარეობა, როდესაც შენ არ გაქვს მიღებული გადაწყვეტილება თუ არ იცი ზოგადად თქვათ რა იდენტობა გაქვს ხო თქვათ ხარ თუ არა საერთოდ queer თემის ნაწილი და ასე შემდეგ და რატომ არის ეს ტერმინი ძალიან საინტერესო ტერმინი. რეალურად ამ სამყაროში სადაც ჩვენ ვცხოვრობთ ხშირად გვაქვს ხოლმე აი რაღაცა მოდის ზეწოლა რომ ადამიანებმა ზუსტად ვიცოდეთ ვინ ვართ, რა გვინდა, 5 წელში სად უნდა ვიყოთ და ასე შემდეგ და რეალურად ყველას გვაქვს იმის უფლება არ ვიცოდეთ. არ ვიცოდეთ ვინ მოგწონს, რა გვინდა ამ ცხოვრებაში და არ გქონდეს რაღაცა გარკვეული იარაღლიყები, რომელსაც ძალიან ცდილობს ყველა რომ მოგვაწებოს და ზოგადად ეს questioning-ში ყოფნა, ჩემი აზრით და მგონია რომ მართალი ვარ, არის ძალიან დიდი სიმამაცეც და რაღაცნაირად ტკბობა იმისი, რომ იცი რა, შენ გაქვს ძალიან ბევრი დრო იმისთვის, რომ გადაწყვიტო საბოლოოდ რა გინდა და შეგეძლო უბრალოდ აი ამ მოცემულობით დატკბე, ამ გაურკვევლობითაც რაღაცნაირად დატკბე და მიიღო საკუთარი თავი ამ მოცემულობაში. ასე რომ ვისაც გაქვთ რაღაცა კითხვის ნიშნები, არ იფიქროთ არც ერთ შემთხვევაში, რომ თქვენ აუცილებლად უნდა მიეკუთვნებოდეთ რომელიმე ტერმინს. იყავით უბრალოდ თავისუფალი და ბედნიერები ისე როგორც ხართ. ხო, ну მიუხედავად იმისა, რომ ახლა რაღაც ძალიან საინტერესო და საჭირო ტერმინებზე საუბრობთ, ვფიქრობ, რომ არ არის საჭირო, რომ საკუთარი თავი მოიქციო რაღაც ტერმინებში, ან დაირქვა რაღაცა ტერმინი, ან რაღაც ტერმინის განმარტების მიხედვით იცხოვრო, უბრალოდ ეს ტერმინები რაღაც სიტუაციებში გვიმარტივებენ რაღაც კომუნიკაციას, რაღაც ის გაგებას, თუმცა არ არის საჭირო, რომ რაღაც ჩარჩოში მოვიქციოთ თავი და ოკეი არის, რომ რაღაცა არ იცი, რაღაცა კითხვით ნიშნის ქვეშ არის და კიდევ დიდი ცხოვრება გვაქვს წინ, რომ რაღაცებზე კითხვებზე პასუხი ვიპოვოთ. კი, და ძალიან საინტერესოა ეგ აღმოჩენების პროცესი. ხო, მოგზაურობა არის ჩვენი ცხოვრება. ხო, კი. ჩემი შემდეგი ტერმინი. შემდეგი ჩემი ტერმინი არის queerbaiting-ი. საქართველოში ჩვენ ამას ჯერჯერობით ვერ შევხვდებით, იმიტომ რომ ამის საპირისპირო პროცესი ვითარდება აქ, მაგრამ იმ ცივილიზებულ ქვეყნებში, განვითარებულ ქვეყნებში, სადაც queer თემა მიღებული არის და თანასწორობა მეტნაკლებად არის, იქ იყენებენ ხშირად ამ ტერმინს queerbaiting-ს, რაც იმას ნიშნავს, რომ პოლიტიკური პარტიები ან კომერციული ორგანიზაციები რაღაც მარკეტინგული თვალსაზრისით queer themes იყენებენ იმისთვის, რომ მიიღონ მეტი მხარდაჭერა ან მიიღონ მეტი ფინანსური შემოსავალი. თუმცა ეს ხდება ძალიან ზედაპირულად და ხდება ძირითადად წელიწადში ერთხელ, როცა არის Pride თვე და რაღაც თითქოს ძალიან ხელოვნურად ცდილობენ ამ თემის წარმოჩენას, რომ რაღაცა queer საზოგადოების მხრიდან მიიღონ მხარდაჭერა ან ფინანსური შემოსავალი. და რეალურ ცვლილებებს მხარს არ უჭერენ და ეს განსაკუთრებით კარგად გამოჩნდა მაშინ, როცა ტრამპი ხელახლა გახდა პრეზიდენტი ამერიკის შეერთებული შტატების და ის კომპანიები, რომლებიც იქამდე ძალიან აქტიურად უჭერდნენ მხარს queer საზოგადოებას, რაღაც უცებ ფერი იცვალეს და რაღაც კონსერვატიულ ტალღაზე გადაჭდნენ და კარგად გამოჩნდა, რომ მათი მაშინდელი საქციელი queerbaiting-ი იყო, მარკეტინგული სტრატეგია იყო, როგორ მორგებოდი იმ მეინსტრიმულ აზრს, რაც იყო და როგორც კი ეს მეინსტრიმული აზრი შეიცვალა, ეგრევე ფერი იცვალეს ამ კომპანიებმა. და საინტერესოა და ძალიან კარგად გადაებნება ახლა ჩემი ტერმინი, რომელიც მოვამზადე, ეს არის კულტურული აპროპრიაცია, რაც გავს ძალიან შინაარსობრივად, როდესაც ხდება დომინანტური ჯგუფის მიერ ჩაგრული ჯგუფის კულტურული მემკვიდრეობის მათი რაღაცა ელემენტების მითვისება, მაგრამ ეს არ ხდება მათი პატივისცემის გამო და რას ვგულისხმობ, ხო? აი, როდესაც მაგალითად დომინანტური ჯგუფი აიღებს რაღაცა კონკრეტული თემის რომელიმე ნიშანს, ვარცხნილობას, რაღაცა კოსტუმებს ასე შემდეგ და იყენებენ მაგალითად ჰელოუინისთვის ან რაღაცა დღესასწაულებისთვის და მაშინ როდესაც ეს ელემენტი ამ თემისთვის ყოველდღიურ ცხოვრებაში ხდება ჩაგვრის საბაბი. ანუ ერთი თემი რაღაცა კონკრეტული ამბის გამო იჩაგრება და მეორე დომინანტური ჯგუფი ამას იყენებს როგორც რაღაცა აქსესუარს, როგორც რაღაცა დადებით მოვლენას და ასე შემდეგ და მაგალითად ჩემი აზრით შენს ტერმინსაც და ამასაც ძალიან კარგად ებმის ეს რასაც ეძახიან rainbow capitalism, ხო ცისარტყლა კაპიტალიზმი, როდესაც გარკვეული ორგანიზაციები იქნება ბრენდები თუ ასე შემდეგ, მაინც-მაინც პრაიდის დროს გამოფენენ რაღაცა გაუკეთებენ დროშას და ასე შემდეგ, მაშინ როდესაც პრაიდის მიღმა არანაირი მხარდაჭერული საქციელები ქმედებები მათ არ ახასიათებს queer თემის მიმართ და
ეს არის ძალიან ცუდი სამსახური, ასე ვთქვათ, ზოგადად იმ ჩაგრული ჯგუფების მიმართ, იმიტომ რომ არის უსამართლობა, იმიტომ რომ თუ კი მე პირობითად ვიჩაგრები ჩემი რაღაცა კულტურული მემკვიდრეობის ნიშნის გამო, თუნდაც ჩემი ვარცხნილობის გამო ხდები ბულინგის მსხვერპლი და ასე შემდეგ, როდესაც მეორე ადამიანი, რომელიც არის პრივილეგირებული ჯგუფის წარმომადგენელი, ეს ამას იყენებს როგორც მის რაღაცა სადღესასწაულო ფორმას და ეს დადებითა და აისახება მასზე. მინიმუმ ეს არის ძალიან დიდი უსამართლობა. ამიტომ ვფიქრობ, რომ ამ ტერმინის გაცნობიერება დაგუხმარება იმაში არ გავხდეთ ჩვენ თვითონ რაღაცა ისეთი დომინანტური ჯგუფის წარმომადგენლები, რომელიც ასეთ ქმედებას გააკეთებს, ხო? ნამდვილად. და მე ვფიქრობ, რომ აი ერთი ტერმინი უნდა დავამატოთ, რაც გამოგვადგება თუ რაღაც საკანონმდებლო დონეზე აიკრძალება მამათმავლობა და დედათმავლობა. ეს არის ლავანდერ მერიჯი და თუ გაგიგია. გამიგია აუცილებლად და ისიც ვიცი, რომელი ქართველი წყვილი იმყოფება ასეთ მერიჯში. მაგრამ არ ვიტყვი რა. ხო, ეს არის ქორწინება, როცა ერთი ან ორივე წყვილი წინასწარი მოლაპარაკებით შედიან ერთმანეთთან ქორწინებაში იმისათვის, რომ დაფარონ თავიანთი ქვიარობა. კი. და ცხოვრობენ ჩვეულებრივ წყვილად საზოგადოების თვალში, მაგრამ რეალურად ურთიერთობაში აქვთ ერთმანეთთან შეთანხმებული წინასწარ პირობები, რომ ორივეს აქვს სრული თავისუფლება იყოს იმასთან, ვისთანაც უნდათ. თუმცა ერთმანეთის მიმართ ის ვალდებულება არის, რომ რაღაც ოჯახის ნათესავების საზოგადოების თვალში იყოს ჩვეულებრივი სტანდარტული წყვილი. კი და გარკვეული ნიღაბია რა, ხო, თვითგადარჩენის საშუალება არის. თვითგადარჩენის საშუალება. საქართველოში სამწუხაროდ, ხო, ამასაც ბევრი ვერ ახერხებს და უბრალოდ ოჯახდება ისე რომ პარტნიორს არ აფრთხილებს და არ ეუბნება რომ ქვიარი არის. ხო, ეგ უკვე ძალიან უსამართლობაა. ხო, მე მგონი მე არ მაქვს მეტი ტერმინი და სავარაუდოდ არც შენ, თუმცა უნდა ვიცოდეთ რომ უამრავი ტერმინია, იმდენი რომ მიუხედავად იმისა, მე პირადად ძალიან დაინტერესებული ვარ ამ ტერმინებით, ნახევარზე მეტი არ ვიცი, იმდენად ბევრია და მით უმეტეს საქართველოსთვის ზოგი ძალიან უცნობია და თქვათ არ არის ადეკვატური ჩვენს გარემოში მათი გამოყენება, მაგრამ მე ვფიქრობ რომ რაც უფრო მეტი გვეცოდინება ამ ტერმინების შესახებ, იგივე ფაქტების შესახებ და ზოგადად ქვიართებთან დაკავშირებით, მით უფრო მეტი, ასე ვთქვათ, ემპათია გვექნება ერთმანეთის მიმართ და ვფიქრობ, რომ იმ რაღაცა პროპაგანდისტულ მანქანას, რაც მუშაობს ქვიართების წინააღმდეგ, უფრო, ასე ვთქვათ, ადეკვატურად დაუპირისპირდებით, რადგან ხო, რაღაცნაირად შეიძლება ძალიან გაცვეთილი ფრაზაა, მაგრამ მე მაინც მგონია, რომ ცოდნა ძალიან დიდი ძალაა და რაც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ ის არის, რომ ეს ცოდნა გამოვიყენოთ ჩვენს სასარგებლოდ. ნამდვილად გეთანხმები. კარგად მეგობრებო, მოგვენატრებით.